ჩვენი დამღუპელი სიყვარული სიყვარული მიუვალ ადგილზე გაჩენილი ერთადერთი სახანძრო შეეძო მოსახლეობა დაიცვა. როდესაც გამოცდილება არსებობდა და როდესაც 2008-ში იცოდნენ რომ ეს ადგილი იყო ტრანსპორტისთვის მიუვალი, მაშინ უნდა ყოფილიყო რენტფრენის რეაგირება. ყველაზე მეტად გამაღიზიანებელი ის იყო რომ 10 დღის მერე ჩააქრეს და რა ჩააქრეს არ ვიცი, თვითონ ჩაქრა გაწვა, აღარაფერი იყო დასაწვავი და ნუ მაინც რაღაცეები გააკეთეს, პრემიებიც კი დაირიგეს. ეს იყო ჩვენთვის მოსახლეობისთვის, როგორ გითხრა, დამამცირებელი პასუხებიც იყო. აქ არ ჩვენ გააჩინე, როგორ გააჩენდნენ ჩვენი ახალგაზრდები, როცა იმ წუთში იმ ნერგს, თვითოულ ნერგს, როგორ შვილები ისე უვლიდნენ. იმ დონეზე ვიყავით უკვე, რომ ყველაფერი კარგად იყო. უნდა გვეთქვა, რომ კარგად არის, მაგრამ მერე დაგვემართა ეს მეორე უბედურება, რომელმაც უმცირად გაანადგურა ხეტყის მასივი. არანაირ შემოსავალი არ აქვს უკვე, არანაირ პერსპექტივა არ აქვს, აი ამ წუთში, ამ მდგომარეობაში. ნახან, ეს ხეტყი რო გაშენებულიყო და გაზაფხულზე კიდე დარგვები ყოფილიყო, კიდე რაღაც შემოსავალი ექნებოდა სოფელს, მაგრამ მოხდა ისე, რომ ეს არ მოხდა და შემოდგომაზე გადაიდო ეს ყველაფერი. იჭრება მიწა და სავარგულები მიაქვს, ვარცოფიები, ესე იგი წყალდიდობა, ყოველ წყალდიდობა გვეშინია, ხალხმა მიწები დაკარგა. ახლა მე თქვენ გაჩვენებთ იმ ვარცოფს, რომელმაც პალაპოტი შეიცვალა და აქეთკენ წამოვიდა ისე, რომ სავარგულებს ემტერება უკვე და შეიძლება გზაზეც გადმოვიდეს. ძალიან დიდი კატასტროფებია უკვე სოფელში.